ჩვენი დაგლეჯვა და განადგურება გადაწყვეტია რა. Вот любви спектакль о том, как нельзя ни у кого украсть. Спектакль სიყვარულზეა. Имазия, რომ არ შეიძლება ვინმეს მოპარო ნახევარი, ანუ სიყვარული. შურისძიება ეს საშინელი რამაა. ამ შემთხვევაში მხოლოდ ის ადამიანები კი არ ხდებიან უბედურები, ვისაც სიყვარული მოპარეს, არამედ ისინიც, ვისაც სამაგიეროს გადაუხდიან და ამით უბედური ხდება მთელი საზოგადოება. ეს იქნება ჩემი საიუბილეო 100-ე სპექტაკლი. ასე რომ, როდესაც ადამიანი 100 სპექტაკლს დადგამს, ახალი რეჟისორია თუ ძველი, დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. Актёров играет 3. Спектакльში სულ 6 მსახიობი თამაშობს, აქედან 3 მთავარ როლს. მე ვფიქრობ, რომ ის მსახიობები, რომლებიც მთავარ როლს თამაშობენ, ოსკარს იმსახურებენ. მე ძალიან ყოფილი ვარ და ბედნიერი ვიქნები, რომ ისინი ლიტვაში, ჩემ დაშში თამაშობდნენ.